ინტერნეტი, როგორიც იყო 2020-2022 წლამდე, არის შექმნილი, მთლიანად არის მორგებული Google-ის search-ს, ანუ Google-ის ალგორითმს. საიტს როცა აწყობენ, პირდაპირ მაგას თვლიან, რომ საიტი იყოს დაოპტიმიზირებული Google-ის search-ისთვის, იმიტომ რომ ეს არავის არ უნდა საიტი იყოს სტატიკური, ყველას უნდა რომ მომხმარებელი თავისით შემოვიდეს, როგორღაც მომხმარებელმა მოაგნოს თქვენ სერვისს და თქვენს ბრენდს, ხო? აქვე ეჩეხებით ასეთ პრობლემას. საიტები დღესდღეობით არის ოპტიმიზირებული Google-ისთვის, მაგრამ არ არის ოპტიმიზირებული ChatGPT-ისთვის. ანუ ChatGPT-მ არ იცის როგორ უნდა ეურთიერთოს სწორად თქვენ საიტს. აი ამას ვაკეთებთ ზუსტად ჩვენ. ჩვენ ვეხმარებით ბიზნესებს, რომ სწორად დაასტრუქტურირონ თავიანთი ბიზნესები, რომ ხელოვნური ინტელექტისთვის უბრალოდ იყოს მარტივად გასაგები. ვინ ხართ თქვენ, რას აკეთებთ, რა ღირებულებები გაქვთ, რა სერვისებს თავაზობთ და ვინ არის თქვენი იდეალური მომხმარებელი. ჩვენ რომ ეს ინფორმაცია სწორად მივაწოდოთ ხელოვნურ ინტელექტს, მას არანაირი პრობლემა აღარ ექნება, რომ თქვენი პროდუქტი ზუსტად ურჩიოს იმ მომხმარებელს, რომელსაც სჭირდება თქვენი სერვისი.